Ah oui, d'art. და შენაც იგივე კითხვა კვარიათიდან რა დახოვება, რას გაიხსენებ პირველში? კვარიათიდან გავიხსენე პირველ რიგში პენტჰაუსს გავიხსენე. ძალიან გადასარევი პენტჰაუსი დაგვახვედრეს სპონსორებმა და ორგანიზატორებმა. შვენიერი იყო. უბრალოდ აკაოდნა უხეშია. უბრალოდ აკაოდნა უხეშია და დათო ცოტა დამყოლი. არ მოწონს და ჩვენი კონტროლერი ძალიან ხშირად გვაჯარიმებდა და რაღაც კაი იყო რა მოკლედ კვარიათთან გამყოფა ყველაფერი კარგი. ცუდი არ გამყოფა, ცუდი რაც მაქვს აქ დავტოვოთ ყველაფერს. იმე არ მომწონს. და თქვენ გადააგდეთ. კარგი. დაიხ